აბა რა უნდა მეთქვა, რომ სტოჭიბას სპაშივეთ და მორდა რა არ ვიცი მე თავაზიანობა რატო ჩამოთვა, მაგრამ ჩემს შემთხვევაში თავარი იყო კონტექსტი ყოფილიყო, რომ ბერძენიშვილი ტელეფონზე ელაპარაკება რბილად და თავაზიანად, დედას არაგინებს, როცა ის ოკუპანტია და რაღაცა და არ ეზიზღება, მოკლედ თავაზიანად ლაპარაკება. ის ეგ რესტორანში ჭამს და სვამს რუსთან ერთად, გოგა ხაინდრავა. მაესტროს ეძახი. გოგო გამსახურდია, ძმას ელაპარაკა, წარმოგიდგენა დანაშაულია. ის ძმა შეიძლება ამბობდეს რაღაცას. და სულად არასწორს თქვა, ჩემი აზრით, მაინდამაინც თქვენს არ ამბობდა მაგრამ კონსტანტინე გამსახურდიას რა უნდა ეთქვა. კაი, მე რუსისთვის უნდა მეთქვა, ნუ მირეკავ შემი. საერთოდ არ გავიგონო შენ დარეკ, მაგრამ კონსტანტინე გამსახურდიას რა უნდა ეთქვა ცოტნესთვის, რომ შენ ცოტნე, მე ძმათ აღარ მიმაჩნია. თუ რა უნდა ეთქვა? მე არ მესმის. საერთოდ ამ ტელეფონების მოსმენით და იმით გარყვნეს, ქვეყანა იმდენად რომ აი ირაკლი ბათიაშვილი როგორ დაიჭირეს. ეუბნებოდა ემზარ კვიციანს რომ შვიდობიანად უნდა მოგვარდეს ბიჭო სისხლი არ დაიღო და ამის გამო იმ ხელა მუხლი კაი მე ჩემზე კაი თქვა შევდაცობა მომაყენე ჯაშუში მიწო თუ რაც იყო და შნურით იყო მიმული ენგა გრიგოლიას გადაცემაში თქვა ჩემზე რუსეთის საელჩოსო შნურით იყო მიმული რუსეთის საერთოდ ნამყოფი ვარ საერთოდ და ვიზების გაცემა რო დაიწყო იმის მე რუსეთში ნამყოფი ვარ თუ რა და არასწორდეს არ მიტაცებდა რა მინდოდა მოსკოვში მე მომწონდა პარიზში ეგ იყო მარტივი გათვლა გავსვაროთ და მე რამე იქნება მე ვიმართლო თავი კი ბატონო და მე მაგათი არ მაღელო და ეს რა გათვლა იყო თან შალვა ნათელაშვილი კონსტანტინე გამსახურდია გოგა ხაინდრავა ლევან ბერძენიშვილი მათი გათვლით საკმარისი იყო ამ 4-ის, იმიტომ ესენი რაღაცნაირი ლიდერები იყვნენ, რეიტინგიანები იყვნენ და რაღაცა. ამათი გასვლა საკმარისი იყო, რომ ოპოზიცია დაინგრევოდა, იმიტომ რომ სხვები ამათანა მიმული ახლა ბერძენიშვილთან ერთად რესპუბლიკური პარტია ესე იგი დგება რიგში და ყველა აგენტია, ნუ ხაინდრავასთან ერთად თელი ეს თანასწორობის ინსტიტუტი და სხვა, ანუ კარგადაა გათვლილი იმასთან ლეიბორისტული პარტია, იმასთან თელი ზვიადისტური ფრთა და მოკლედ რაღა დარჩა. მაგრამ მათ გამოეპარა, რომ ჩვენ მდიდარი ვართ, რა, ქვეყანა მდიდარია სახეებით. საერთოდ გამოეპარა. დედას ფიცავარ თუ არ ეგონა, თავიდან ბოლომდე ეგონა, რომ ყველა ვიყავით ბაძი პატარკაშვილის მარიონეტები. მათ მართლა ასე ეგონა. მართლა ეგონა და ამიტომ რატო? იმიტომ რომ ისინი უსმენდნენ ბადრის. ბადრის უსმენდნენ ბუდას. ბადრი რას იძახდა, რომ ჩემები არიან, ნო? ბადრის ჰქონდა იმედი, რომ იგი დაარწმუნებდა გამყრელიძეს, დაარწმუნებდა გაჩეჩილაძეს, რომ დაეთმოთ მისთვის ეს. მას ჰქონდა ეს და ეს ლაპარაკები იყო. ვერაფრით ვერ მიხვდა გივით არგამაძე მაგალითად, იმიტომ რომ ეგეთ მოსმენების ხალხია. ჯერ კიდე ასლანაბაშიძეს უსმენდნენ და რა ხერხით და როგორ უსმენდნენ, ეგ კიდე ცალკე ამბავი არის. და ადამიანური და არადამიანური რესურსი იყო ამოქმედების. ამიტომ მათ ვერ დაიჯერეს, რომ ლევან გაჩეჩილაძე არ მოხსნიდა კანდიდატურას. ლევან გაჩეჩილაძე მისთვის იყო საშინელი განსაცდელი, როცა გაირკვა, რომ ეს ახსნის და პირიქით რო ყოფილიყო, რა თქმა უნდა, კარგი იქნებოდა, მაგრამ მაინც ამ ძალამაც გაჭრა. ანუ ჩვენ ვერ მოგვაყენა ის ზიანი, რომელიც უნდა მოეყენებინა და მერე დაიწყო უკან დახევა, მერე თქვა რომ მეო ეს ისე ვთქვიო თორე ახლა ჯაშუშები ახლა მერე ბოლოს და ბოლოს ახლა ხო არის არა ადამიანური ლოგიკა. ჯაშუშობაზე არის ეს მაგალითის მე ისე ვთქვი რა. სამუდამო პატიმრობა. და ახლა გვეუბნებიან რომ მერე ხო შევთანხმდით რომ ის პოლიციელებს არ ვიჭერთო და ჩვენი მათ არ ვიჭერთ. პოლიციელს რომელსაც სამდღიანი ის ეკუთვნის, საქმეა ჯარიმა სამთვიანი იმასათანადე ჩემთან რომელსაც მე რო ჯაშუში ვიყო, მე თელი სიცოცხლით უნდა ჩამსო და მე მართლაც მომხრევა რომ რუსეთის ჯაშუშობას დავერიოთ ვინც არიან და სულ ყველა თავსად როგორც წესი დაგიგია. სააკაშვილი როდის გამოჩნდა რომ წაგებულია. და საერთოდ ნოემბრიდან ნოემბრამდე რო გადაიღო. საბჭოთა კავშირი ფილმებს რო იღებდა, მე იმ ხალხს იჭერდა, ხრეთდა და ანადგურებდა და ამაში იყო მისი ძალა და შენ მე ფილმი გადამიღე და ჯაშუში ვარ და ამის მერე მეუბნები რომ იცი რა ესე კი ხარ, მაგრამ კლასისი არ ხარ. არა, ახლა გივით არ გამოდი. ახლა ისე ამას სინათლე პრესის თავისუფლების იმგებზე რო გეყვებოდი
თავისუფლების ხარისხზე. იქ იყო ერთი საქმე, ჩრდილოეთ ნიგერიაში დაიწყო აჯანყება, ადგილობრივი ხელისუფლება გამოიქცა იქიდან და პრეზიდენტმა გამოაცხადა საკანონმდებლო მდგომარეობა 3 თვით. აგრძალა პრესა ჩარეული იყო და გაიშუქებია ეს აჯანყების ამბები და აჯანყების ჩახშობის ამბები. მერე 3 თვით კიდევ გააგრძელა და დააპატიმრეს ერთი ჟურნალისტი, რადიო France International-ის ჟურნალისტი, ვინმე მუსა კაკა. მტკიცებულებები მუსა კაკას წინააღმდეგ ეყრდნობოდა მოსმენებს. რომ ეს მუსა კაკა აჯანყებულებს როგორ ელაპარაკება. ანუ ადინადი ნაკლებათიაშვილის სახე რა, ანალოგიური საქმე რა. და მოსამართლე თქვა რომ მოსმენებიო უკანონო იყო. გააპროტესტა ნიგერში, გააპროტესტა, მაგრამ გამოუშვეს ეს კაცი. გესმის შენ? ხალხი ყავდა დახოცილი იმას, ხალხი ყავდა დახოცილი. ჩვენთან კიდე გაიხსნა ხარფი არ ყოფილა არაფერი და ეს ტიპი იმას ელაპარაკებოდა ეს მოისმენს და არა შენ ლეგალური მოსმენა არ იყო და გაანთავისუფლეს. აი სატირალი არ არის, სატირალი დემოკრატიის შუქურად წოდებულ საქართველოში სასამართლოს სულ ვილაპარაკია და არცაც ალაპარაკობა მქონია. მოსამართლე თავი იყოს კვალიფიციური. მისი პატიოსნება უნდა განსაზღვროს სტრუქტურამ. ანუ პატიოსნება უნდა იყოს მომგებიანი. ყველანაირად, მათ შორის ფინანსურად. ესაა სულ, თორე თუ ადამიანის ბუნებაზე იქნება დაწოვა და მორალზე ხელფასი არ ექნება და სხვა, ბუნებრივია რომ მორალური იმპერატივები არ გაჭრის. პრობლემა არის რომ ის ემორჩილება, თან ემორჩილება მიშა კი არ ურეკავს. მიშა რო ურეკავდეს, იქნება ერთი დონე რა, რომ აი მიშას ემორჩილებიან და რა ქნა ახლა პრეზიდენტი. არა, ნაციონალური მოძრაობის უბრალოდ წევრებს აქვს საშუალება მოსამართლეებზე შეწოდეს. არის ისეთი საქმეები, არის საქმეები, ხდება ისე როგორც წესი არის. არერევა რა. თონებრივი დავა არის, თქვა, არის ისე, რომელიც მე რამდენიმე საქმე მინახავს, რომელიც გადაწყდა ისე როგორც წესი და რიგი. იმისთვის რომ მოიპოვოს ჩვეულებრივ საქმეებში რაღაც გარკვეული თავისუფლება, რომლის გარეშე სამართალი არ შედგება და მის ცხოვრებას აზრი ეკარგება, ის უთმობს ხელისუფლებას ყველაფერს, მაგრამ ამ შემთხვევაში რა გამოდის? ადამიანი, რომელიც დაემორჩილება ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს და ვის შეუძლიათ, აი მაგალითად, ესე იგი ბექაურ შეეძლო მოსამართლეზე შემოქმედება. ამ ზონეზე, ნუ ახლა კი აძევს ამათ შეეძლო. მე მგონია რომ ეხლა აი და ვიშა ზარი და ადეიშვილის ზარი წვიდა. ადეიშვილის ზარი და რამე ჭირდება და მე არ მგონია რომ ვინმეს დაჭირდეს და ესენი ასე იწოხება. მაგრამ რაც შეეხება ზარებს და ჩვენ ხომ ნახეთ პროცესი, ყველას გვაქვს ნანახი, მოიცავს დგას მოსამართლე, დგას ბადრაგი და ბადრაგი კარნახობს მოსამართლეს, როცა როგორ იმოქმედოს. ტელეფონი მიაწოდეს პატიმარზე, იმან ილაპარაკა და ის მერე კარნახობდა სასამართლოს უნდა ეკნა. ანუ ჩვენ ნახეთ ეს. ჩვენ ნახეთ იქ ბევრი სასამართლო მე სამარცხვინო იყო და ამას ისე თქვა მინდა, ეს არის ხალხი, რომელთაც უღალატეს პრინციპებს, მაგრამ ჩვენ რო ვთქვათ რომ ხვალ რაღაცა შეიძლება თვითონ მიხდებით, უბრალოდ არ უნდა მიცეს საშუალება შენ მართლ პარტიას, თუ ისარგებლოს ამ ბერკეტით. და ვინც ისარგებლოს იმას ისე იგი ფიგურალურად ვთქვათ, ხელი უნდა მოაჭრა და დამთავრდება რა. ბაქთან მე შევახსენოთ ეს რა იმის სამართლის წიგნში არის აღწერილი რა თვისებები უნდა კონდეს მოსამართლეს იმისათვის რომ სახელმწიფოს გამოუადგეს ასეთი მოსამართლე. როგორაა ჩამოყალიბებული გაგიჟებს სხვა ჩვენს წიგნში არის ადამიანის უფლებები და ქართული კულტურა რომ მოგიტანეთ და იქ ხალხგასმით წერია რომ 40 წელს ზემოთ უნდა იყოსო და დიაღაც სიღარიბე არ უნდა აწუხებდესო. თორემ შეწდება. თამიო არც მწყვანსა და არც მართალზე არ უნდა აიღოსო. თორემ მძიმე ტვირთი დაუცა ახსაკიდებლად ბეჭდათვისთათვის რა უკვე. რა ქვია სეციურიცალიულისკენ მეანიშნა. მე მაგალითად მიმაჩნია რომ განათლების სისტემა სჭირდება ძალიან სერიოზული გარდაქმნა. მე მგონია რომ ჩვენ რესპუბლიკელებს გვაქვს აქ მაგარი ამები მოფიქრებული. ეს არის არა ვიწრო პარტიული ინტერესი რომ გინდა თუ არა ექს-სამინისტრო გვინდა ავიღოთ. არამედ მყარი ცოდნა თუ მოვალთ ამას გავაკეთებთ. მე აქედან რომ მივწერო წერილები ახლა იმას რა ქვია ნიკა ფილმების მთავარ პერსონაჟი ბატონო ნიკა აი მე გთავაზობთ რომ მოდი მასწავლებელი რო არის ბოლო ადგილზე სახელმწიფო მასე ანაზღაურებაში მეთევზეებთან ერთად ბოლო ადგილზე მოდი გადავიყვანოთ პირველ ადგილზე აი ასე რომ ბიუჯეტიდან ფული გავაჩინოთ ასე იმას ხელფასი უმატოთ ამ პრინციპით ჩავატაროთ ატესტაცია აი ამ პრინციპით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ თქვა ვიწერე ხო
აქედან რაღაც იდეებს ის აიჯა